Ara, ara, bir tane. Ara, bir ne tane koy bana. Şimdi bir daha geri gayı zerdi. Geri gayı zerdi. Ara, git de bak hazası. Gayı zerdi. Bebi, şimdi. Biz hep ucuz yit koyduk gayı, şimdi bir de. Kartayı çoğalan. Koyayım, samsak ol, yara per yara da. Dokur şey amca. Ben böyle başım. Ben şey amca. Şimdi de yaram, o vade bu yeri. Ახალ კახაჩი რამდენი ოჯახი იყო დასაქმებული ანაკლიით? ძალიან ბევრი. დღეს ყველა სახში ზის. რამ შემცირა გაჭირვებაში ახალ სიგარებეშია. როგორ შემცირა? ისე პირიქით გაიზარდა. არ ხედავთ შემცირებულს რამეს? პირიქით გაიზარდა. პირიქით იზრდება. სწორი ნამდვილადაა ის. Adam şemsiyle de mayma da kide 5000 metre kide mate bu. Kaiza da şemsiyle mi ya? Kaiza da. Hepsi kargi. Ekonomimiz minus asa kadar etsin kaiza da. Kaiza da ki ekonomimiz. Şimdi şey dedim. Al kargi tamam tamam kargi. Hoş bak halki. Hepsi tutti ama sadece ekonomimiz minus kadar etsin. Misal sotu matmiz, çim sakı çabasın kop, misal ayet sato maketen sabah. As, es kadar etsin. Tutu sesli. ხალხი მშიერია, მწყურვალეა, გაჭირვებული ავადმყოფია და კაცის მიქნაზე არავინ არ ზრუნავს. აი ეს არის ჩვენი სიტყვა. ჩვენ ყველა მძიძადებს ვართან და ამიც. სიღარი და არის შემცირებული. მისუჯინე, მახლა ამჯინე. ვა. შირტო ჩამონ კიდე კიდეში. არ შემცირებულია სიღარი. პირიქით გაიდი და სიღარი. როგორ ფიქრობ და ისა გადაშენცი? აი გადაწყვეტა. საკმაოდ გაიზარდა სხვადასხვა. ყველა ყველა ფესფერა თუ საქმე ისა არ ამბო არ ამბო. და რა აზრი აქვს რო თქვა რამე? და შემცირებული აშია. ზაზა. ხო, ჭირდა. სიგარები უფრო და უფრო იზრდება თუ არა რამდენი პროცენტი შემცირდაო 500-1000-ით შემცირდაო რა შემცირდა უფრო მეტითაა გაზრდილი გაზრდილია უფრო მეტი შემცირდაო როგორ გაიგეს რომ შემცირებულია იმადება სიგარების და პარტნიორის მომხდარი ახლა კიდე წხელის ვიღაც ხავს გავიჩა მოვჭია რა პრობლემა ყოველთვის აა მაღაზია ქონია პერესინაში ვიში უჯარეს სიგარები ვარენო
შემცირების ამოგახსენე კიდე ის ძება ჩემსა. შემცირაკი არა მოიმატა. არა რა, 500000-ით შემცირდა კი არა, 500000-ით მოემატა. მას კითხეთ, შემცირდა თუ არა. ჩვენ არ ვართ კომპეტენტები. რა გაიზარდა, გაიზარდა. გაიზარდა. თუ ადრინდელთან შედარებით შემცირებულია. რაც მოძრაობის დროს ორი ყო იმ შედარებით შემცირებულია. ჩვენ შუაში ვართ. ჩვენი აზრი გვაინტერესებს, ეთანხმები თუ არა, ეთანხმ. გამოკითხვა გვაქვს ჩვენ უბრალოდ. ჩვენ არაფერი არ ვიცით არის.